ერთი რამე მითხარით. ეს შლემი რატო გახურავს? გჭირდება რისთვის? სახეს ხო არ მალავ? ა? სახეს ხო არ მალავ? არა. არა, კაი, გეხუროს მაშინ. უფროს ბატონო. გასაყოფი რა გაქვთ? აი ეს არის საწინააღმდეგო არიან ჩვენი ხალხი. არა შენდესო. გავიგე. ეხლა ერთი რაღაცა მითხარი. ჰესის საწინააღმდეგო თუ ვართ? ჩვენ ხო ერთი ვართ, კაცო, ერთ ქვეყანაში ერთი მიწის შვილები ვართ, კი. ხო, ხო ვართ ერთი მიწის შვილები. ხო ძმები ვართ. ძმურად გვიცხოვრია? კი. რისი გულისთვის 5 მეგავატიანი ჰესის გულისთვის, რაზეც ლაპარაკი შეიძლებოდა, ფორმაში ადამიანებს ქვები ესროლეთ? ხო, ესე ხო არ შეიძლება. არ შეიძლება. მე ხო აგერ მოვედი, აგერა ვარ, ვდგევარ და გელაპარაკებით, ხო? აი დამატებით ძალა რომ შემიყვანეს იმაზე. დამატებითი ძალა პოლიცია იყო, ხო? პოლიციას ქვები რო დაუშინეთ, რა უნდა გვექნა? ეხლა უნდა დავჯდეთ, თუ რაიმე არგუმენტი გაქვთ და სასაუბრო გვაქვს, აგერა ვართ და რამდენიც სალაპარაკო, იმდენი ვილაპარაკოთ. არავინ არც ერთ შემთხვევაში არ დაუშვებს არც ერთი საქართველოს მოქალაქის უფლებების მით უმეტეს. მით უმეტეს არც თქვენი და არც ფორმიანი ადამიანის და არც კიდე მშენებლების, მაგრამ ამაზე უნდა ვილაპარაკოთ და მასკები უნდა მოვიხსნათ, ესე არ შეიძლება. ბატონ.